შენს ყოველდღიურ კვების რაციონში ამ ერთი საკვები ელემენტის ჩამატებით შეგიძლია ბოლომდე შეცვალო უკეთესობისკენ შენი ცხოვრება. წარმოიდგინე, ზუსტად აი ამ საკვები ელემენტის ნაკლებობა შენს რაციონში უამრავ რამეს იწვევს. პირველი, რაც შეიძლება გამოიწვიოს ამ საკვები ელემენტის ნაკლებობამ, არის დამოკიდებულება ნახშირწყლებზე. ანუ შენ თუ ხშირად გინდება ცომეული ან ტკბილეული ან ზოგადად მარტივი ნახშირწყლები, ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ეს საკვები ელემენტი გაკლია დღის რაციონში. მეორე, მიდრეკილება ჭარბი წონისკენ. თუ შენ არ იღებ ამ საკვები ელემენტს, ჩათვალე უფრო მიდრეკილი ხარ ჭარბი წონისკენ და რბილი კანისკენ და ანუ ასე თქვათ ბევრ რამისკენ. მესამე, ქრონიკული დაღლილობა. იცნობ ხო ალბათ ადამიანებს, რომლებიც დილიდავე დაღლილები იღვიძებენ. რა გეგონება ღამე კი არ ეძინა და ისვენებდა, არამედ მთელი ღამე მუშაობდა, ძიმე საქმეს აკეთებდა და უკვე დილიდან დაღლილია. ზოგი უკვე ისეთ დონეზეა, რომ შუადღეს ფლემს ეძინება, მე არ მიკვირს. მეც ესე ვიყავი, შუადღეს თუ არავინ არ მესაუბრებოდა, იმდენად არასწორად ვიყვებებოდი, რომ მეძინებოდა ხომ თვლემდა ხომ. მეოთხე, ნერვული აშლილობა და ფეთქებადი ხასიათი. წარმოიდგინე, შენ თუ ხშირად კარგავ დღის მანძილზე რაღაცეების კეთების ხალის, თუ ფეთქებადი ხასიათი გაქვს და ასე შემდეგ, ესეც შეიძლება იყოს ამ საკვები ელემენტის ნაკლებობის ბრალი. მეხუთე, კანის ელასტიურობის და სახსრების ელასტიურობის დაკარგვა. წარმოიდგინე დღეს რომ ძალიან მოდაში შემოვიდა ეს რაღაცა კოლაგენი და ელასტინი მიიღე რომ კაი კანი და სახსრები გქონდესო, ზუსტად ეს კოლაგენიც და ელასტინიც კი აი ამ საკვები ელემენტის შემადგენელი ნაწილია, წარმოიდგინე, ხო? მეექვსე, იმუნიტეტის დაქვეითება. შენ თუ გაქვს სუსტი იმუნიტეტი, ესეც შეიძლება ამის ბრალი იყოს. მეშვიდე, ნაადრევი დაბერება და მოკლედ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სია შეიძლება იყოს გაუთავებელი, ხო? და რა თქმა უნდა, ეხა საუბარი მაქვს ცილებზე. ცილოვან საკვებზე. ცილა არის, წარმოიდგინეთ, ჩვენი ორგანიზმის მთავარი საშენი მასა. შენ შიგნით რაც კი პროცესები მიდის, ყველაფერი ცილის დახმარებით მიდის. ეხლა გეტყვი ზუსტად, რაში გვჭირდება ეს ცილა, რომელ საკვებში შედის, რა ჩავამატო ჩვენს რაციონში და როგორ ვიყოთ უფრო ჯანსაღები, უფრო კარგ ფორმაში და უფრო ბედნიერები, ხო? ესე იგი, როგორც გითხარი, ცილა ჩვენი ორგანიზმისთვის მთავარი საშენი მასალაა. ჩვენი კუნთური მასა, ჩვენი ორგანოები, ჩვენი კანი და ყველაფერი შენდება ცილისგან. ცილა არის როგორც სახლს ვაშენებთ აგურით, ისე არის ჩვენი ორგანიზმის აგურია ეს ჩათვალე, ანუ სამშენებლო მთავარი მასალაა. შემდეგ შიგნით უამრავი პროცესი მიდის, ხო, ყველაფერში ცილა იღებს მონაწილეობას. მაგალითად, მონელების სისტემაში, ხო, ფერმენტების გამომუშავებაში ცილა იღებს მონაწილეობას. სხვადასხვა საკვები ელემენტების გადანაწილებაში და ტრანსპორტირებაში ცილა იღებს, ანუ ამინომჟავები მონაწილეობას. სხვა თუ არაფერი, ის გვეხმარება მადის კონტროლში, ანუ პირველ რიგში ძნელი მოსანელებელია, რა მას რო ჭამ, დიდხანს ყოფდება კუჭში და დიდხანს გვანაყრებს. ასევე შიმშილის ჰორმონს თუნავს, ანუ მადის გაკონტროლებაში ძალიან კარგად დაგვეხმარება. ასევე დაგვეხმარება, რომ მოჭიმული ელასტიური კანი გქონდეს, ვიყოთ უფრო ენერგიულები, ჯანსაღები, უკეთესი ძილი გქონდეს. ჰორმონების გამომუშავებასაც კი ცილა ჭირდება, ანუ ცილა ჭირდება ჩვენ შიგნით აბსოლუტურად ყველაფერს. ეხლა განვიხილოთ, სად მოვიპოვოთ ეს ცილა, სად არის ყველაზე დიდი რაოდენობით და რა ჩავთვალოთ ჩვენს რაციონში. სხვათა შორის, შენ თუ შეკითხვები გაქვს ჯანსაღი კვების შესახებ, ჩვენ დავიწყეთ შეკითხვებზე პასუხის რუბრიკა. ამიტომ ჩვენი ლაივ ჩართვების და ვიდეოების ქვევით კომენტარებიდან საუკეთესო შეკითხვებს ვარჩევთ და პასუხს ვცემთ. ამიტომ თუ გაქვს შეკითხვა ჯანსაღი დაბალანსებული კვების შესახებ, გამოგზავნე კომენტარებში და ვეცდებით, რომ შენ კითხვას მალევე გავცეთ პასუხი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩათვალეთ სრულიად უფასოდ, გაქვს შესაძლებლობა მიიღო პროფესიონალური ცოდნა. გამოიყენე ეს ყველაფერი ძალიან მაგარია, ხო? ესე იგი, ცილა პირველ რიგში შედის ხორცეულში. ოღონდ შევთანხმდეთ, რომ არა ძეხვებში და სოსისებში. ქათმის ხორცი, ინდაურის ხორცი, მწყერის ხორცი, ხბოს ხორცი, საქონლის ხორცი, ანუ ძეხვები და სოსისები ამოაქვთ. ჭამე ნატურალური ხორცეული. შემდეგ ცილა ასევე შედის ძალიან დიდი რაოდენობით კვერცხში და ასევე თევზეულში და ზღვის პროდუქტებში, ხო? ჩასვი კვერცხის შენს დღის რაციონში, ხორცი, თევზეული, ზღვის პროდუქტები, მცენარეული ცილებიც კი არსებობს. მაგალითად, სოკო, იდეალური, ასე ვთქვათ, ცილების წყაროა, ლობიო, ოსპი, მუხუდო, ანუ რაც შეიძლება მეტად გაამდიდრე შენს ყოველდღიურ რაციონში ცილები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ოღონდ რა არის? ზოგი მეუბნება, რომ კი, მიყვარს ჭამხომე ხანდახანით ხაშლამას ან ხბოს წვადებს ან რაღაცა
ოსპის კატლეტებს, მაგრამ ნახე, ეს არ უნდა იყოს ხანდახან. შენს ორგანიზმს ცილები და ამინომჟავები ყოველდღე ჭირდება. შენ რო დღეს ჭამე, ღამე დაიძინებ, ძილში ამ ყველა ელემენტს მოიხმარს, ყველა ელემენტი, ანუ ასე ვთქვათ, ამოიწურება, დილიდან აღარ არის ეს ყველა, ხო არ აგროვებს ამას ორგანიზმი, არა? ამიტომ ჭირდება აუცილებლად და მიაწოდე, ხო? თუ არ მიაწოდებ, იცი რა მოხდება? შენი ორგანიზმში არის ცილის მარაგი, ოღონდ არის მარაგი, რომელიც ხელშეუხებელი უნდა იყოს. კუნთურ მასაში არის ცილის მარაგი, ორგანოებში არის ცილის მარაგი, ანუ შენ თუ საკვები ელემენტიდან არ მიაწოდებ ცილებს შენს ორგანიზმს, რა მოხდება, იცი? ორგანიზმი თავს არ დაიჩაგრავს, მას ხო ჭირდება ჰორმონები, ფერმენტების გამომუშავება, ჭირდება სხვადასხვა პროცესებისთვის ეს ცილა და წავა და ძებნას დაიწყებს. კუნთური მასის დაშლას დაიწყებს, შენი ასე ვთქვათ, ორგანოების დაშლას დაიწყებს და იქიდან აიღებს ამ ცილებს, ანუ საკუთარ თავს გაანადგურებს. ამიტომ ყოველდღიურ რაციონში უნდა იყოს ცილა და არა რაღაცა იშვიათი სახე ქონდეს ამას. შემდეგ გაითვალისწინე, რომ ცილა, როგორც წეღან კითხარი, ერთ-ერთი ყველაზე ძნელად მოსანელებელი ელემენტია. ამიტომ შენს დღის რაციონში უნდა იყოს საკვები ბოჭკოები მდიდარი პროდუქტი. ცოცხალი ხილბოსტნეული, რაც ეხმარება ამინომჟავების და ცილების ათვისებას, ხო? შენ თუ გაითვალისწინებ იმ რჩევებს, რასაც ჩვენ ვიდეოებში ნახულობ ხოლმე, გირჩევ ჩვენს ყველა ვიდეოებს გადახედეთ თვალით. შენი ცხოვრება თავდაყირად ადგება კარგი გაგებით. თუ შეკითხვები გაქვს ჯანსაღი კვების შესახებ, გამოგზავნე აი კომენტარებში და თუ გინდა გვერდში ყავდეს პროფესიონალი მენტორი და მარტივად დაგილაგოს კვება და მარტივად დაიკლო წონაში და იყო ჯანსაღი, მოგწერეთ პირადში.